აჭარის საარქივო სამმართველოში საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის თავთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა. ღონისძიებაზე ისტორიკოსმა ოთარ გოგოლიშვილმა საჯარო ლექცია წაიკითხა და 1918 წლის 26 მაისის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მისი თქმით, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მასშტაბურად აღინიშნოს. შეხვედრას უწყების თანამშრომლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. აჭარის საარქივო სამმართველო, როგორც ყველა ორგანიზაცია, უერთდება 100 წლის იუბილეს, საქართველოს დამოუკიდებლობის სადმი მიძღვნილ 100 წლის იუბილეს, ჩვენი ყველაზე დიდი საყვარელი და ასევე სამშობლოსათვის ერთ-ერთი ყველაზე სანუკვარი გრძნობა ეს არის დამოუკიდებლობა და ეს არის ყველა ერისათვის იგივე დამოუკიდებლობის თემა.